გიორგი გახარიაძე თავდასხმის ფაქტი დღეს ევროპარლამენტარების ყურადღების ცენტრშიც იყო. ოპოზიციის ერთ-ერთ ლიდერზე თავდასხმას არაერთი ევროპელი პოლიტიკოსი გამოეხმაურა და კვლავ მოითხოვეს ივანიშვილის სანქცირება. ზოგადად დღეს ევროკავშირში საქართველოსთვის მნიშვნელოვანი დღე იყო. გაკეთდა მიმართვა ივანიშვილისადმი, რომ განიხილოს ახალი არჩევნების დანიშვნა. ეს პირველი შემთხვევაა არჩევნების შემდეგ, როცა ევროკავშირიდან კოლექტიური მოწოდება გაისმა. არჩევნების შემდეგ ივანიშვილს ევროკავშირის აღიარება არ აქვს. დასავლელ პარტნიორებს გამოსავლად სწორედ ახალი არჩევნები მიაჩნიათ. განიხილონ ახალი არჩევნების ჩატარებისკენ საქართველოს საზოგადოების მოწოდება. ეს ევროკავშირის აღმასრულებელი ორგანოს მხრიდან ახალი არჩევნების ჩატარების პირველი მხარდაჭერა. ბლოკი ქვეყანაში შექმნილი კრიზისიდან გამოსავალ სწორედ თავისუფალ და სამართლიან პროცესში ხედავს. არჩევნებში, რომელიც ქართველი ხალხის რეალურ ნებას გამოხატავს. როგორ დარწმუნდა ამ იდეის უალტერნატივობაში ევროკომისია. გადამწყვეტი ფაქტორი, როგორც ჩანს, ხალხის პროტესტი გახდა. უწყვეტი აქციები საქართველოს და ევროკავშირის დროშებით და პირობა, რომ ბრძოლა ახალ არჩევნებამდე არ შეწყდება. უსამართლო დაკავებულები უნდა გათავისუფლდნენ. სამართალდამცავი სტრუქტურების არც ერთ წარმომადგენელს ბრალი არ წარდგენია მიუხედავად საპროტესტო აქციების ძალადობრივი ჩახშობისა და საქართველოს ომბუდსმენის მძიმე ბრალდებებისა დაკავებული მომიტინგეების წამების შესახებ. ასეთი ქმედებები არ შეესაბამება ევროკავშირის კანდიდატი ქვეყნის სტატუსს. ევროკომისიამდე იყო ევროპარლამენტი, სწორედ ევროკავშირის საკანონმდებლო ორგანო გახდა პირველი დასავლური სტრუქტურა, რომელმაც ახალი არჩევნები მოითხოვა. ოცნების მთავრობა და პარლამენტი კი არალეგიტიმურად გამოაცხადა. დეპუტატების მოწოდება ბლოკის ლიდერების მიმართაც ანალოგიურია. ივანიშვილის გუნდს ხალხის ნების მიმტაცებელი რეჟიმი დაარქვან და ასე ოლიგარქზე ზეწოლა გაზარდონ. პარალელურად მიზანში ამოიღონ ივანიშვილის და მისი გარემოცვის ფინანსებიც. ამ დროისთვის საქართველოში ანგარიშია პუტინი 1 ევროპა 0. დემოკრატიისთვის მატჩი არ დასრულებულა. მოდით ყველაფერი გავაკეთოთ, რომ არ წავაგოთ. ევროპული ღირებულებები ან კრემლის კრიმინალური რეჟიმის ტრიუმფი. ჩვენ ევროპარლამენტი გვერდზე არ უნდა გავდგეთ. უნდა მოვითხოვოთ სანქციები ოლიგარქი ივანიშვილის და მასთან დაკავშირებული ბიზნესმენებისა და პოლიტიკოსების წინააღმდეგ. საქართველოში პოლიტიკური ვითარების გაუარესება ჩვენს სასწრაფო ყურადღებას მოითხოვს. ბოლო არჩევნები მოიპარეს და ერთადერთი ლეგიტიმური წარმომადგენელი დღეს პრეზიდენტი ზურაბიშვილია. რაც ახლა გვჭირდება მოქმედება. ივანიშვილს და ქართული ოცნების მაღალჩინოსნებს უნდა დაუწესდეთ სანქციები. აქტივების გაყენვის ჩათვლით. ოპოზიციის ერთ-ერთ ლიდერს გიორგი გახარიას სასტიკად ცემეს. თავს დაესხნენ დამოუკიდებელ ჟურნალისტებს, მათ შორის მზია ამაღლობელს, რომელიც ორთვიან წინასწარ პატიმრობაშია. ევროპამ ამას უნდა უპასუხოს ბიძინა ივანიშვილისთვის პერსონალური სანქციების დაწესებით. ერთადერთი გამოსავალი ამ კრიზისიდან არის ახალი დამოუკიდებელი სამართლიანი არჩევნები ყოველგვარი შეფერხების გარეშე. ექსპერტები ამბობენ, რომ ევროკომისიის მოწოდება ახალი არჩევნების განხილვისკენ ბლოკის მხრიდან ოცნების არალეგიტიმურად გამოცხადებას ნიშნავს. ზეწოლის ეფექტიან მექანიზმად აქციების პარალელურად ასახელებენ სანქციებსაც. პროტესტი უწყვეტია, პირიქით ძლიერდება და საერთაშორისო თანამეგობრობის წნეხიც ყოველდღიურად სულ უფრო ძლიერი ხდება. ევროკომისიასაც აქვს ხელთ ინსტრუმენტები, რომლის მეშვეობითაც ის აუცილებლად მიიღებს გადაწყვეტილებას ივანიშვილის რეჟიმის სხვადასხვა შტოს წარმომადგენლების დასანქცირების თაობაზე ძალიან მალე მოხდება ეს. ახალი არჩევნები არის მართლაც ერთადერთი გამოსავალი, თუმცა როცა ახალ არჩევნებზე საუბრობთ, აუცილებელია ვისაუბროთ ახალ ადმინისტრაციაზე და იმ პირობებზე, რომ ჩატარდეს თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები და გადამწყვეტი აქ რა თქმა უნდა იყო ეუთოდილის ანგარიშიც, სადაც სასახად იყო ნათქვამი, რომ ეს არ არის თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები, რომელიც ჩატარდა. ქართველი ხალხი ითხოვს ამას დაჟინებით უკვე 56 დღე არის და რა თქმა უნდა ევროკავშირი ცდილობს გაახმოვანოს ის, რაც თვითონ ერს ხალხს უნდა და ეს უნდა ქართულ ხალხს უნდა მიიღოს თავისი ფუნდამენტური უფლება, კონდეს არჩევანის ნამდვილი სამართლიანი არჩევანის უფლება და ეს სწორედ ამას ახმოვანებენ. ევროპარლამენტი საქართველოს შესახებ მორიგ კრიტიკულ რეზოლუციას თებერვალში მიიღებს. ივანიშვილის გუნდი დოკუმენტს წინასწარ აფასებს ჩალის ფასად. არა და ქართული ოცნების წევრებმა საუკეთესოდ იციან, რომ რეზოლუციების გამო ოლიგარქის ფინანსებს ევროპულ ბანკებში აქამდე უპრეცედენტო პრობლემები შეექმნა. ოპოზიციაში ამბობენ, რომ რეჟიმის რეაქცია დასტურია. საშინაო და საგარეო ზეწოლით ხალხისათვის სასურველი შედეგი დადგება. თავად უნდა გათავისუფლდნენ ჯერ deep state-ის გავლენებისგან, სოროსის და სოროსელების გავლენებისგან და შემდეგ უნდა ელაპარაკონ სხვა ქვეყნებს თითის ქნევით. ჯერ თავიანთ თავს მიხედონ
ბიუროკრატებმა, ზოგიერთებმა ზედმეტებს რომ იღებენ თავის თავზე და მერე ელაპარაკონ თითის ქნევით სხვებს. რაც უფრო მწვავდება საქართველოს დაპირისპირება საზოგადოებასა და ივანიშვილის დანაშაულებრივ ჯგუფს შორის, მით უფრო მწვავე საჭიროება დგება ახალი არჩევნების ჩატარების და ეს უკვე ძალიან კარგად ესმით ევროპაშიც. სწორედ ამიტომ გაისმა ეს მოწოდებები. ერთადერთი რამის იმედი მაქვს, ჩვენი სიმტკიცე და საერთაშორისო მხარდაჭერა, რომელიც გამოვლინდება კონკრეტულ აქციებში, მათ აიძულებს, რომ დაყვნენ საქართველოს მოქალაქეების ნებას. საქართველოს შესახებ მომდევნო კვირას ბრიუსელსა და სტრასბურგში იმსჯელებენ. ქვეყანაში განვითარებულ მოვლენებზე ევროკავშირის საგარეო საქმეთა მინისტრები ისაუბრებენ. სტრასბურგში კი ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეაში დისკუსიის პარალელურად მომხსენებლები ანგარიშსაც წარადგენენ. დოკუმენტზე ედიტ ესტრელამ და კლოდ კერნმა თბილისში შეხვედრების შემდეგ იმუშავეს. პოლიტიკოსებმა არჩევნების მიტაცების მტკიცებულებების შესახებ ინფორმაცია მესამე სექტორისგან მიიღეს. შეხვდნენ ნაცემ და ნაწამებ მოქალაქეებს. ციხეში კი რეჟიმის მიერ პოლიტიკური მოტივით დატყვევებულები მოინახულეს.